მოგესალმებით და პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს გულანთებულ პატრიოტებს, ახალგაზრდებს, უფროსი თაობის წარმომადგენლებს, რომლებიც ახლაც დგანან საქართველოს პარლამენტის შენობის გარეთ და იცავენ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. მადლობა თქვენ იმ ურყევინებისთვის, რომელსაც კვირეების და თვეების მანძილზე გამოხატავთ. იმ არნახული დიდი ეროვნული ერთობისთვის და ეროვნული ერთობის ზეიმისთვის, რომელიც მართლაც არის თბილისის და საქართველოს ქუჩებში. მადლობა ახალგაზრდებს, რომლებმაც მაგალითი აჩვენეს მთელ მსოფლიოს, თუ როგორ უნდა დაიცვა შენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები. ჩემო ძვირფასებო, ეს თქვენი გამარჯვებაა, როდესაც მთელი მსოფლიო საქართველოზე საუბრობს. შემთხვევითი არ არის, რომ მთელი მსოფლიოს ლიდერები დღეს ქართველი ხალხის გვერდით დგანან. ამერიკის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი, საფრანგეთის პრეზიდენტი, გერმანიის კანცლერი, ევროპელი ლიდერები ყველანი ცალსახა დაბობენ, რომ საქართველოს ადგილი არის ევროკავშირში. იმიტომ რომ მათ გაიგონეს თქვენი ხმა, მათ გაიგონეს თქვენი ურყევინება, საქართველო გახდეს ცივილიზებული სამყაროს ნაწილი და იყოს ღირსეული ღირსეულთა შორის. და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. დიახ, გამარჯვებაა და ეს თქვენი გამარჯვებაა, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ ამბობს, რომ მზად არის უვიზო მიმოსვლა გახსნას საქართველოსთვის. თქვენი გამარჯვებაა, როდესაც თავისუფალ ვაჭრობაზე საუბრობენ. თქვენი გამარჯვებაა, როდესაც ევროპული ლიდერები საუბრობენ დაჩქარებული წესით საქართველოს გაწევრიანებაზე. და აი ამ ორთვიანმა პროტესტმა, რომელიც არის ქუჩაში, მშვიდობიანმა არაძალადობრივმა პროტესტმა, სწორედ ეს მოიტანა. კიდევ ერთხელ საქართველოს და ქართველი ხალხის აღიარება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აი ეს მოიტანა ამ ორთვიანმა დიდმა, ასე ვთქვათ, პროტესტმა. უფრო მეტიც, დღეს მთელი ევროპა თბილისს უწოდებს ევროკავშირის დედაქალაქს. ამაზე დიდი გამარჯვება ალბათ არ შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ ამ დღეებს ყავთ ერთი დამარცხებული და დამარცხებული არის ქართული ოცნება. მაშინ როცა მთელ მსოფლიოს ესმის ქართველი ხალხის ხმა ქართულ ოცნებას, ამ ერთი ბოროტი ადამიანის ხელში არსებულ პოლიტიკურ ჯგუფს არ უნდა რომ გაიგონოს ქართველი ხალხის ხმა. ისინი საუბრობენ სუვერენიტეტზე, რუსული კანონი. ოჩა, მადლობა. ოჩა, ბრავო. Браво. Оча. Ай гахат. Араушავს. Араушავს. ეს არის. აი ეს არის ველურობამდე მისული. ეს არის ველურობამდე მისული მოღალატეების გზა. ეს არის ველურობამდე მისული მოღალატეების გზა. აი ეს არის სწორედ ის ღალატის გზა, რომელსაც თქვენ ყველანი ადგახართ. იმიტომ რომ მერწმუნეთ, ეს ხალი მე არაფერს არ მიზავს და არც ქართველ ხალხს არაფერს არ უზავ თქვენს მიერ ღალატის არჩეული გზა, იმიტომ რომ ერთიან და ძლიერ საქართველოს ვერასდროს ვერ დააჩოქებს ვერც ერთი ბოროტი, რაც არ უნდა მდიდარი იყოს ადამიანი. მერწმუნეთ, რომ ქართველი ხალხი გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ ეროვნული ერთობა, რომელიც დღეს არის, თქვენ ამას არც ერთ შემთხვევაში და ვერც ერთ შემთხვევაში ვერ წაარჩევთ. დღეს მთელი ცივილიზებული სამყარო უყურებს ქართველ ახალგაზრდებს და სწორედ მათ მაგალითებს უყვებიან საკუთარ ქვეყანაში ახალგაზრდებს. სწორედ მათ უყვებიან. არა, სხდომის თავმჯდომარე, არაუშავს, აცნადი. აი ეს არის უღირსობის პირველი მაგალითი. აი ეს არის თქვენი უღირსობის მაგალითი. თქვენ გონიათ ხალხო, რომ გაგივართ ეს ქვეყნ ხარ შეულებრივი. ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე უსამშობლოზე. თქვენ ხართ უსამშობლოების გაერთიანება. თქვენ ხართ უსამშობლოების გაერთიანება, რომლებიც ღალატის გზას ხართ დამდგარი. თქვენ 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი საბოლოო განაჩენს გამოგიტანთ. საქართველოს ისტორიაში ქართველი ახალგაზრდების სახელი ჩაიწერება ოქროს ასოებით. ხოლო ქართველი ახალგაზრდების სახელი, ხოლო თქვენი სახელი ჩაიწერება შავი ასოებით და იმ მოღალატეთა სიაში იქნებით. იმ მოღალატეთა სიაში იქნებით, რომელსაც ხშირად ჩვენი ისტორიის სახელმძღვანელოები გვასწავლიან, რომ მათ არ უნდა დაემსგავსოთ. როგორც 1922 წელს ბოლშევიკური პარტია ომის შიშის ქვეშ ხრეტა საქართველოს თავისუფლებისთვის მებრძოლ ადამიანებს, სწორედ ისეთი გინდა დაატრიალოთ ამ ქვეყანაში, მაგრამ არ გაგივართ. ჩემო ძვირფასებო, თავარი ახლა არის შემდეგი რამ. ჩვენ ეს ერთიანობა უნდა შევინარჩუნოთ. ჩვენ
ის ერთიანო ამერთიანობით, ჩვენი ერთიანი პროტესტით უნდა მივიდეთ საბოლოო გამარჯვებამდე. 26 ოქტომბერი არის რეფერენდუმი საქართველოში. საქართველო იქნება დამოუკიდებელი სუვერენული ევროკავშირის წევრი, თუ საქართველო იქნება რუსულ ჭაობში. საქართველო იქნება თავისუფალი ქვეყანა, თავისუფალ ქვეყან ერთა შორის, თუ საქართველო იქნება დაჩოქილი და დამონებული ქვეყანა. თქვენ ვერასდროს ვერ აღასრულებთ პუტინის ნებას, რომ საქართველო მოარიცხოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. თქვენ ვერასდროს ვერ დააჩოქებთ ქართველ ხალხს. ხალხი ერთიანია და გამოიმარჯვებს აუცილებლად და თქვენ შეგწყვებათ თქვენი შვილების, თქვენი მომავლის წინაშე, რომელთათვისაც ავაშენებთ ქვეყანას. ჩვენ ავაშენებთ ერთიან ძლიერ საქართველოს, სადაც ღირსებით იცხოვრებს ყველა ქართველი. ჩვენ ავაშენებთ ევროკავშირის წევრ საქართველოს, რომელშიც კეთილდღეობაში იცხოვრებს ქართველიერი. ჩვენ ავაშენებთ საქართველოს, სადაც ყველა ადამიანს ექნება აზრის თავისუფალი გამოხატვის უფლება და იმ უღირსობის ადგილი, რომელსაც ახლა აქ ჰქონდა ადგილი და ამ თქვენაირი უღირსების ადგილი არ იქნება ამ ქვეყანაში. მალე გნახავთ ძალიან ბევრს რუსეთში გაქცეულს და ამახად ქართველ ახალგაზრდებს, რომლებიც გადაიბარებენ ამ ქვეყნის მართვას და რომლებიც აუცილებლად ბოლომდე მიიყვანე ამ გამარჯვებას. იცოდეთ, დღეს ერთიანობის დროა და მივმართავ პოლიტიკურ სპექტს. ჩემო ძვირფასებო, ისევე როგორც ერთიანია ქართველი ხალხი, ასევე ერთიანი უნდა ვიყოთ ჩვენ ყველანი. დიახ, პოლიტიკური სპექტრის ერთიანობაა ახლა ის მნიშვნელოვანი ფუნდამენტი, რომელმაც 26 ოქტომბერს ქართველ ხალხთან ერთად დიდი გამარჯვება უნდა მოუტანოს საქართველოს, რომელმაც უნდა შეიყვანოს საქართველო ევროკავშირში. თავარი რეფორმა, რომელიც ჩვენ გასაკეთებელი, ეს არის რუსული ბნელი ძალა გავისტუმროთ ხელისუფლებიდან და ამახად შევაბიჯოთ ევროპელებს შორის. მე დარწმუნებული ვარ, 26 ოქტომბრის რეფერენდუმში თქვენ დღევანდელ თქვენს მოღალატეობრივ ქმედებაზე მიიღებთ პასუხს და აუცილებლად ქართველი ხალხი გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ ღალატის გზას არასდროს ქართველიერი არ აირჩევს. ქართველი ხალხი აირჩევს განვითარების, ღირსების, ერთობის, ერთიანობის, ევროპული მომავლის გზას და ეს იქნება ის, რაც აუცილებლად ჩაიწერება ოქროს ასოებით საქართველოს ისტორიაში. და მთავარი, ეს დღეები იქნება საქართველოს მომავლისთვის მაგალითი, როგორი არ უნდა იყოს ქართველი და როგორი არ უნდა იყოს თქვენაირი საქართველოს არც პარლამენტის წევრი, არც რომელიმე პარტიის წარმომადგენელი. და მეორე მხრივ, როგორი უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, ღირსებით აღსავსე, აი ესეთი, როგორც ახლა გარეთგანან ათასობით ჩვენი თანამემამულეები. სწორედ ისეთი, ახალ როგორც ახალგაზრდები აჩვენებენ თელ სოფლიოს, არამხოლოდ ერთადგომას, არამედ ქართულ კულტურას, ქართულ თვითშეგნებას, ქართული ევროპული გენეტიკის ზეიმს. აი ეს არის საქართველო. თქვენ არ ახართ საქართველო, საქართველოა ის ახალგაზრდები, ვინც გარეთ არის. თქვენ ხართ ღალატი. აი ეს არის ღირსება, ის არის სამშობლოს სიყვარული, ის არის პატრიოტიზმი და ამ პატრიოტიზმის წინაშე ჩვენ ყველანი დავდგებით ერთად, ერთმუშტად შეკრული, გავიმარჯვებთ 15 დეკემბერს, 26 ოქტომბერს რეფერენდუმში გამარჯვების შემდგომ საქართველო გახსნის ევროკავშირთან მოლაპარაკებებს. გვექნება უვიზო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მოვიზიდავთ ევროპულ და ამერიკულ ინვესტიციებს და ვიქნებით ღირსეული ერი ღირსეულთა შორის. ძალა ერთობაშია, დიდება საქართველოს, გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ ევროკავშირის წევრ საქართველოს. დიდება ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა. კარგით. დავწყნარდეთ მეგობრებო, დავწყნარდეთ მესმის რო დაძაბული ვითარება. აა